გამარჯობა მეგობრებო, სულ ყველას. დღეს ჩვენ გადავიღებთ The Forest. ესე იგი მეგობრებო, ეს თამაში არის როგორც Minecraft-ში, ისევე იგივე თამაშია, ანუ როგორც Minecraft-ში უნდა გადარჩე რეალურ ცხოვრებაში, ეგრეა, უბრალოდ ეს იმითაა განსხვავებული, რომ უფრო რეალურია, უფრო ნამდვილს გავს და ნუ ხის მოჭახელებით არ შეგეძლება რა. როგორც Minecraft-ში არის, ეგაა ერთი განსხვავება. დანარჩენი ყველაფერი იგივენაირია, უბრალოდ აქ ზომბების, სკელეტონების, კრიპერების გარდა არის მარტო კანიბალები, ანუ ეგეთი რაღაცები არაა რა, ნამდვილი არსებები არიან, ნუ კანიბალები ახლა როგორ არსებობენ არ ვიცი, მაგრამ არიან რა მოკლედ. ნუ დასაწყისში ასეთი კაცი გვაქვს, ეს არის მეგობრებო ჩვენი შვილი. და ანუ ამ თამაშის ისტორია მეგობრებო ისაა, რომ პირველ თამაშის ისტორია ეგრე არის და მეორე თამაშის ისტორია კარგად არ ვიცი რა, იმიტომ რომ მე არ დამიხურია უბრალოდ ნაყურები მაქვს რა. ნუ თამაშის ისტორია მეგობრებო ასე იწყება. ესე იგი მე და ანუ ჩემი შვილი, ანუ პერსონაჟის შვილი მივდივართ სარკას, როგორ არ ვიცი სად მივდივართ. გაშე როგორც ხედავთ, ესე იგი რაღაცა მოვა და ჩამოვა. როცა გავიგზებთ, ხედავთ ჩვენ წითელ კაცს, რომელსაც მიყავს ჩვენი შვილი, აი რომ რა თავისი ანუ თავისი მკვდარი არის, თავად კანიბალი არის, ეხა დაინახოს რა მოკლედ. ხო და ნუ ასე იწყება ვარდები თვითონავიდან და იწყებ ამ ველურ ცხოვრებაში დარჩენას. აი მეგობრებო, ის წითელი კაცი მიყავს ჩვენი შვილი, რომ თავისი ქალიშვილი გადაარჩინოს. კარგით მეგობრებო, ჩვენი თამაში ასე იწყება, ესე. ასისხლანებულები ვართ იმენა სასწავლად. Low energy is something. აი ასე გამოიყურებით ამ წამს ჩვენ. კაი, რაც შეიძლება ბევრი საჭმელი ვჭამოთ, რომ მე დაგვჭირდება საკაიფოდ და კაი, რას თავჯერ ნაჯახი ავიღოთ, ყველაზე მთავარი. კაი, მოდი აქ შენც მოდი აქ. ო, საჭმელი. ნუ კარგად ჭამა, კარგად სვა ამ კაცო, პროსტა პრობლემა. ოი, ბოდიში ხაბატონო, არ მინდა. ერთი პრობლემაა. ამავარ და უგზაუკლოს რა რომელიღაც კუნძულზე, რომელიც აშკარად ისეთ ადგილასაა, რომ ბევრი კი არა, ვერ მოგდებს. ხო და ეხა ესე კეისებს უნდა ვუბრყათ, რომ რაღაცები ვიცით რა. კაი, ავიღოთ ატომაც არა. კაი, მაშინ პროსტა რაც მინდა, არ მინდა დავაგდო სადმე. ხო და ნუ კეისი უნდა გავხსნათ ეხა ესე. იქნება და რამე ნორმალური იყოს რა, ჯერჯერობით ვერაფერი ვერ ვნახე. ძალიან ცუდი რაღაცები. ჩვენც ახლა საჭირო არის მეგობრებო, საჭმელი უნდა მეთქვა და გეგრევი არ გამოჩნდა. აი ეს ესეა, ბეთ უკრახში რაღაცები. იცია open inventory press, აჰა, ოკეი. კაი. რა ვხსნი ხა მის? ეს ავიღო? არა, მოის. იცი ხო? არა, ეს ესე მოაძრე. არა, ეს არა. აუ, გეცია. ესა და ეს. და რა გამოვა ეხა ამის? კრაფტ. კრაფტ ხო? აუ, მოისორ. პრეს, აჰა, გაიცოს. გავჩ ეს, ეს, კაი, არ გამოვდის რა მოკლედ. ანუ ჯერ ისეთ რაღაცებიც არ გვაქვს, რომ დავკრაფთ. ამ მოლოტოვს გვასწავლ. მოლოტოვი გათმინა ეხა. ჭირდება მოლოტოვი რამეში? თან ბოსის არა ხო? მაგერე რა საჭმელი ყველაფერი. მაინც ვჭამოთ და ერთიც გადავიწყათ, გადავიწყოთ. აი, მოდი ხა დავიწყოთ ჩვენ გადაჩენა ამ უგზაუკლოდ, რავი, რანაირი კუნძული ესაა, მაგრამ არა, კუნძული კი არა, კუნძული არა. მოდი აქ. არა, ეს გავიგე კაცო, ვიცი ეს. ხო? კაი, ანუ აქ შემხარეს მეგობრებო, აი, დასაკრაფტი რაღაცეები, აი, აგვიჩვენებს აქ სახლი, აქ ეს სახლი როგორ უნდა ვაშენოთ, 13 ლოდი გვინდა ამ შესაძლებად. ხო, ნუ ასე რა. კაი, მოდი მეგობრებო, ჩვენ ახლა ეს ადგილი ავარჩიოთ, სადაც შეგვიძლია რომ ავაშენოთ ეს რაღაც მოცა, თამაშის მას ჩავუწევთ და აი ისო. ისეთ ადგილი გვინდა რომ ანუ კაი სახლი ავაშენოთ რა. და მეგობრებო, როგორც დავუკვირდი, წინა ვიდეოები ძალიან მოგეწონათ. ფრედის ანუ ყველა ვიდეო ძალიან მოგეწონა და აუცილებლად გადავიღე მეგობრებო, არ დაგიკარგავთ მაგ ლაიქებს და მაგ იმას. ოუ, როგორც ჩანს ინვენტორი გაგვეცო. როგორც შესაძლებელია ეგეც რომ მოხდეს და ეს კანიბალებთან მოვადი. ხო ნიკიტა. ვახ, კანიბალები რა. ამდენი ცალია. ვა. მაიცა მა. აი ესე, ვა. აი ესე, აი მოკლე ერთი. მოდი აქ. ვა, აუ, სტამინა არ მაქვს. ოხ, შენ არ მოკლი რა. აი, მოდი აქ. სად გარვიხარ, მოდი აქ. კაი, ეს გაიქცა როგორც ეს. კაი, ეს ასა, მოდი ესეც ვნახოთ, იქნებოდა შეიძლება რა იყო. ვაუ, დასასმელი. კარგია. ნუ ხო, ასე მჭირდება რა ეს რაღაცები და ამ ხლიქ საუნდ ეხ. უნდა რომ ხა შევწვა ჭამო. აი, რა გინდა ბიჭო, მოდი აბა. თან რო ეშინია და გარბის მაღაზია გადავოც, ანუ კი მოდის, მაგრამ მე გარბის. მოის არ მიყინო სად არის. კაი მეგობრებო, ჩვენ ხა გვინდა რომ კაი ადგილი ვნახოთ იმის საშენებლად, ეს სახლი რო ავაშენოთ რა. იქ სახლის გარეშე მოკლედ, ანუ ვერ დაასევებ რა. და ანუ ეს ყველაფერი პროგრესი წყალში ჩამეყრება მე, მოკლედ. ეგრეა რა. ვა, ბიჭო. რა გინდა გამანებე თავის მა. აი, სტამინა უნდა შევისო სტამინა. მამდე რაღაცები მოვაგროვოთ. რა შტენი ხა მტერე მაინც და მაინც. აუ მიხადავები ჩემი. კაი, არაფერი. კაი, მოდი გავაგრძელოთ, არა, ჯერ არ მოვტეხოთ რა, ანუ კაი ადგილი გვინდა რომ სახლი გავაშენოთ. ანუ ის ადგილი რომ გაშლენდელო იყოს რა რაღაცნაირად. ბიჭო, ვაფშე გამოვალი ხა აქედან. всё. ეგ არის. როცა ვიდეოს უკვე მაშინ უნდებათ ყველას ვინ. მიჩალიჩები. აქაც არაფერი არა. აი, ინვენტორში რეები გვაქვს აბა? 1 2 3 4. გავჩი 5 ცალი გვაქვს რა ქვია, ქვა. ხო. რაღაც ხემი გავიგონე მე ხა. არ მომწონს ეგ იმედა. იმედია რაღაცა არ შემჭამს. აი მეგობრებო, ნახეთ რა ლამაზი. და როგორ რეალისტური მოიცა ამის დარგვა შეგვიძლია? ეი. რამე არ გოკლდება? და დავიდეთ. ეს რაღაც მონში ყაადრილია, მაგრამ ანუ აქ რო ვაშავოთ, მერე კანიბალები მოვლენ საკაიფოს რა. არ გვინდა, არ გვაწყობს ჩვენი ხა. არ გვაწყობს იგი ჩვენა. აი რამე კაი ადგილი არ შეიძლება რომ ნახო, მაინც და მაინც აქ უნდა ავაშენო, რომ მერე სახე გამაძრონ. აუ ეს სტამინა რატო არ შეძლო სტამინაში? ო ეს რა არის? ყვავილი რა თქმა არ ვიცი. ნუ ჯერ გარკვეული არა მეგობრებო ბოლომდე ამ თამაში რა როგორ არის რა. ოპ. კაროები და აუ აქ რა ხდება? ისრები? ისრები რადგან თუ შედის არის არ გვაქვს, მაგრამ აი. ო ფული მანი კაი საკაიფოდ არის. ო რამდენი ფულია ძმა, მაგდენ რეალობაში მოვის. მეთქი რა ხდება? ქოქო დაეწერა ის თვალი მეთქი ვიღაცა მიყურებს და მეთქი ბიჭო. რამდენი ის არის რა თქმა უნდა, თუ ის შურის არის ანუ. კიდე ისრებ და? საშუალო როგორ იკრაფდება მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში, მე აზრი არ ვარ როგორ იკრაფდება რა. თუნდაც გამეხმარებით, ანუ ისრები, აჰა, ახლა კიდე საკაიფოდ გვექნება რა. ახლა ისრები დება უიჭველი ვიცი. ხო. აი, დაჟე მეც ვეღარ ვიღებთ იმდენი. ო 30 სალი გვაქვს. ვიღაცის სახის კი გავაზრობდი, მაგრამ შუდის არ აქვს. რამდენი ფული გვაქვს? ამ ფულს მე რამე შეიძლება ვქნათ? მოდი წყალი დავლევ, არ მინდა. ბიჭო, როგორ იკრაფდება ერთი? არის. მოიცა. მოიცა, აქ არაფერი არ წერია. აქ როგორც ჩანს არ წერია, ვერ დაგეხმარება ეს წინი ჩვენ. მაგრამ ალბათ მომავალში რო გამოვვითარდებით, თავისთავად ვისწავლით რა. ამეების მოკვლა ნალად არ შემიძლია ეხა ვიცი. იმიტომ რომ არც ის არ მაქვს აღჭურვილობა იმის რომ ანუ ის ეს რო და მე გავაგდო და ანუ აღარ წამოდგეს რა. აი ეს კაი ადგილი ჩანს, მაგრამ ის პირასა მოისა. ვახ, როგორი რეალური არის. ისე სხვათა შორის აქ წყალშაშნება შეიძლება? უცებ ნახოთ თუ შეიძლება. აგი ასწორია. შენ რა ხარ? შეიძლება ხო? აპა ახალი ანიმოდის ხო? კი ამას როგორ უნდა აგი. არა, ამაზე აშენება კი შეიძლება, მაგრამ როგორ უნდა ამოვჭანო? აქ კიდე ისრები არის, დავიჯერო, რა? აი ეს crossbow და განსხვავებულები არის. კაი, მაგრამ აქ როგორ უნდა ავაშენო მე ეს რაღაცა გამოხაბული არის. რომელშიც არ შევალნავთ, ვიცი. ნუ ეხა არა, მაგრამ მომავალში ანუ ისე უნდა ვქნათ, რომ ყველა გამოხაბული დათვალიერებული გქონდეს და თამაში თავისთავად დავხუროთ რა. ისე არ დაიხურება ეს თამაში. კაი, ანუ კაი ადგილი ვერ ვნახეთ რა. ანუ თამაში ხელს არ გვიწყობს, იმენა დაფიქსირებული აქვს, რომ კაი ადგილი არ უნდა მოგვცეს. ოი, ჩემი ოჯახს თავის, აგერა. მეთქი სად გაქვს და გვერხა მეთქი ხო? სო მეთქი მე კამანდას დაგვერხა. თან მაპის რუკაც არ მაქვს, ანუ მაპის ანუ აქაურობის რუკაც არ მაქვს, რომ ვიცოდე სად ვარ და სად შემელია კაი კარვის აშენება რა. რაც შეიძლება ხა კანიბალების გაშორს დავიყოთ, იმიტომ რომ სახლში ანუ რამეს დაგვადგენ და აღარ ვთქვისო. თუ დაგვადგნენ და სახლი გაგვაძლეს, არ იქნება მაი კაი. ოპ, არ გვინდა. ამდენი სიარულით სტამინას ხო გეკარგება სტამინა. საჭმელით ხო გეკარგება ენერგია. და პლუს კიდე ამას წყალის არ გეკარგება ამას. პლუს კიდე ამას. კაი, სად გამოვეცი? აუ, ისე კანიბალებთან მოვედი რა და არ გვინდა იქ არ მივარ. აი, რამე ამის მოკვლა არ შემიძლია, რა. არ შემიძლია. აი, რამე მდელოსავით რო იყოს რა. ეხა აქ ის ისეთი ტყეა, ხე რო გაიდგას ეგეთი მდელო არ იქნება რაღაცა ვიცი. მაგრამ ანუ ისეთი იყოს რომ სახლი ჩაედგას რა. ეხა აქ რო სახლი შენებო დავიწყო, ანუ აზრი არ აქვს რა, ანუ აი მოიცა გამოვედით. ოპ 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 ოპ, აუ რა კაი ადგილია, პოსა კანიბალები იქნებიან აქ, არის ძალიან მაგარი ადგილია. თან აქ დაჟე გამოქვაბული ცო გვაქვს? გამოქვაბულთან ახლოს ვიქნებით, მაგრამ კაი ადგილია. კაი, მოდი ავაშენოთ ამის. ვახ, ბიჭო. აი რატო არ მინდა აქ რო ავაშენო? მოდი აბა, მოდი. რა გაცინეს. ოხ, მეორე საბჭო, აუ მთლიანი სანთის აუ მოვყვანია. მოდი აქ. ოხ, ბიჭო, რამდენი ხარ შენ? ვახ, რა მინდა და? კიდე ხარ? აუ, შეყარებულის მოვყვანია. მოდი აქ. შენია, შაფუშე ზუკა. თავისიანი რო ჭამა რა კაცია შე. კაი, ეს ჩვენი საჭმელი იქნება. აუ, ჩემი, არა, საჭმელი გვაქვს. სიო. მეტი არ შეიძლება, ოკეი. კაი, ეს ჩვენი საჭმელი იქნება. ოხ, როგორ უნდა იჩნათ? ამითი? აუ, ტბა იქით არ იყო? ხო. მოიცა, ანუ არ, კაი ადგილია. ტბაც ახლოს არის. კანიბალები ვჯიგბო ლაგი ახლა ნახე რა კაი სახლია მოჩენებული. აქ არ იყო, აუ, ძალიან კანიბალები. ძალიან ახლოს ვარ და არ მაწყობს, მაგრამ ასე მძელოს დარწმუნებული ვარ ვეღარ ვიპოვოთ რა. და ისევ აგჯობია რომ ავაშენო. კაი, ჯერ ჩავიდეთ. всё. დაიბანო ჩემმა პერსონაჟმაც. წყალიც გავავსეთ, ამ წყალს მერე ავადუღებთ და გავხდით ისეთ წყალს რომ დასალევად შეიძლებოდეს ასე ვთქვათ. კაი, ისინი სად დავყარგი არ მახსოვს. კაი, იყოს ეგენი. კაი, ეხლა დაღამებამდე მეგობრებო, ჩვენ უნდა ავაშენოთ სასწრაფოდ სახლი რა. კაი, კარავები ავრჩო და ამის აშენებას არ ვაპირებ ნახდათ. და აი ესეთი პატარა რაღაცნაირი სახლი ავაშენოთ. მოდი კარების აი მომხარეს არის კარები აი ესო. ასე. კაი, 13 ცალი ლოდი გვინდა რა. ნახე, ებიც აქვე ახლოს არის. ესე, ასე, ასე. ხო, ნალა ვითარდები ჩვენს კრაფტინგის გვეუმჯობესება და ანუ ასე თქვა უფრო ის ხდებით რა. ვახ, ეხა მე არ დამესეს. რამდენად ასყრის? 1, 2 და 3 და 4. ვა, საღამე. საღამე კი არა, საღამე. So, ორია მაქსიმუმი, ოკეი. ანუ ორს კი არა, ყერის ასე ვთქვათ, ასე კი არა, სამს რა. აი, საწავიდე ის ლოდი. ხო, 3, არა, 4 4. პროსტა მინუსი ისაა, რომ ჩვენ მარტო 4 წყალს ვიყავით რა. კაი, მაგამდე მოდი უცებ კოცონი გავაკეთოთ, მგონი შეგვეძლება გვაქვს მატერიალები მაგის. მოიცა ბ და ისა და რა ქვია. კოცონი, არა, მაგაში გვექნება რა თქმა უნდა, დაჟე შეიძლება ესეც გქონდეს, აბა ვნახოთ. ორი ცალი ქვა მაღლია, გადავა. სო. ეგ არის. მოდი აქ შენ. ეს ასე გააგდეთ აქ. მოდი აქ. გავარდი აქ. ოხ. სან დაბნელდა და არ მომწონს მე ეგ ამბავი ნაღდად. იმედია რაღაცა არ შემჭამს. იმედია. ოი, მოიცა, მე ასე რაღაცა ვიცი. ხო, აი ეს. ეს არის ძალიან ძლიერი. აი, ის როგორ უნდა ავანთო, ის რა ქვია, აგე ასე სანთებელა. აი, მოდი აქ შენ. ეს ანთი, ხო? ვახ, საიდან რა? ნახე, ძალიან საათის ამოიყვანა შენი. მოდი აქ. ვახ. აუ, დავიბრიდე შენ. ვახ, ეს სად მივყავარ ძმა? ანბალმა გამიტაც, იმედი არ შემჭამენ ახლა. ვახ. ეს სად გიდიოდა ძმა? აი, რომელი ნორმალური ტიპი ჩამოყდა, კაი ტიპი არა ეხა. რომელი ნორმალური კანიბალი ჩამოყენებს ეხა თავის ნივთებს აი აქ. ანუ ხო არ გადავჭი. მოიცე, როგორ გიდიოდა იქით კი არა. იმენა ისე ვკიდეთ. აუ, ფუ, ეს რა. გული ამერევა ეხლა. ეს რა არის? Ageless God punishes a parent fault on their children. მოიცა, აგად ვერ დავაკითხოთ მაგას. Crossbow. ხო, ეს არის. ეს რა ჩვენ შვილს პატო. არ მინდა არ შემოწმა. აი ეს. ის აღარ ხო. გავკრავს, სწორედ დაგვერხევა. მოიცა, ასე და აუ, ისაკლია ნახე. აუ, ეს ძალიან პატარა თავის ქალა არის რა. აი, მოდი დავათვალიერო საქართველო. ისე ლამაზი ადგილი კია, მაგრამ აქ რატო ჩამოვკვიდეს? აქედან ვერ გავალ? კომპასი ავიღეთ? მეპი, მაგრამ რანაირი მეპი არის? ო, კი, ყველაფერი ჩანს ვაფშე. აქეთ? кейსები, რომელიც ეხა ძალიან გვჭირდება. ეს რა არის? კაი, რაც მინდა ეს გადააქვს. ბიჭო, უყვენა როგორ დამადგნენ, თან ღამე რო იყო, აი ვიცოდი რომ უფრო ადრე უნდა აგვეშენებინა. პროსტა აი ადგილი ვერ ვიპოვეთ რა. აი ასასვლელი. ლოცია იმის მასალა ჩაქრო, გასაგები. ოხ, ეს ამათან ყოფილი ვარ მე, რა ქვია, სტუმრად. აი ხალხი არიან, ნახე, სტუმრად მიმიყვანეს სახლში, რავი, დამაბეჭდა დამაძირე შენ. აი, ჩვენი სახლი ვაფშე სადაა, ეგეც კი არ ვიცი. ეხაც ვერ გავაკეთებ, დავიჯერო? ამას უნდა მე მეგონა რომ მეგობრებო გონით რომ ეს რა hairspray მაისა დაიწყო ბოშა ვაფშე არა ვაფშე. აგე აჩვენებ, აუ რა კაია ზა. კაი არ დოგინახი ეგა. ის რა ბიჭო. კაი. კარგია რომ ამას გვიჩვენებს, იმიტომ რომ ეხა ვაფშე აი 100-ზე არ ვიყავი, სად ვიყავი. ძალიან მეშინია ამას. კაი. არ დაგვინახია. იმედია ძალიან შორს არ ვარ, თორე ნაღდა დავაპირებ ეხა იქ ნახევარმაპის გადასვლას და იქ მისვლას რა. ანუ კაი, ეგ კაია რომ გავიგე რა, ანუ თუ მოხვდები, ანუ ეგრევე არ ხვდები რა, თავიდან არ უწყებ. უბრალოდ კანიბალოს მიყოვა თავიანთან და არაფერი არ გვიკარგება რა. ერთი ის დავკარგა ის რაღაც თავის ქალესთან რომ გავაყართ რაღაც იარაღი. ერთი ეგა, დანარჩენი არაფერი მგონი. აბა რა. აბა რა. კარგია რომ ამას აჩვენებს. კაი, ეხა ჩვენი კოცონი რო დავამატოთ აქ. უეჭველი გაპყვნეს ის ორი თუ რავი, სამი თუ რავი, რამდენიც არ იყო, აღარ მახსოვს, უეჭველი კარგად ჭამეს და მერე წავიდნენ ზო. კაი, ცრაცალი გვინდა და მოკლედ ამას ვავაშენებ უკვე დავასრულებ ვიდეოს საქმე რა. იმიტომ რომ ეს მაგა დავიღალე. მალე. კაი, ეს ერთი. მალე რა. აუ, სად გავარ ეს? იმას რა უხდის, კოცონი რო დავამატე, აი სადღაც აღარ დავამატე. ან გაიგდეს როგორც ჩანს, როგორც ვთქვი რა, აღარ არის. კაი, მეორეს ვერ ავაშენ ამის. კაი, ქვები მაყრია რა. მოიხსნა ყვავი. აი არა, ქვები საყენებად არის, ეგ არაა პრობლემა რა. მაგი ხო, იგი კიდე ყარია ქვები. არა, ქვები საყენებად არის. აუ, ისაური ცალი სად გდიე ხა გარწყმაში თუ იყო. აგერ გდია ზმა აღარ. კაი, მოიცა ქვები ავიღოთ ერთ ცალი ქვა აგერ. აგერ ორი ცალი ქვა აგერ სამი, მგონი მე ხუთზე მეც მაინც ვერ იტოვს. ხო? ხუთზე ვერ არ იტევს და გაგრას ერთი ცალი გამაყრია და ეგ არია. მაგი გაგრას ერთი ცალი აქვე არის. კაი, აქ რო ტალი მისყიდეს ღია. ვა, ხვიწები ძმა. ვიწები ძმა. წყალი დროზე შენ. აუ, მოიცატო. და გადავ ესნი ვჭამე ეხა მე? თოი, რა მიჭამია ძმა ხო ვერ გადავ. კაი, წამო ეს ხა წყალი სასწრაფოდ გამოვიყენოთ. მაგამდე იმასთან მივყავდი ხესთან და იმასაც მოვჭრი და კაროჩი მე ერთი ხის მოჭრა მაინც მოგვიწევს რა. ესეთია რა აღება? რატო ვერ ვიცი? სო. ეხა ამას მნიშვნელობა ქონდა შეცადი გავიღებდი წყალს? იმედი არ ქონდა. და მე ვარ დებილი. ხო არაფერი არ მოხარშთ რა ესე იყოს. აუ შენ მოდი აქ უმამუსო ვიყო. სახეთ ვერ გაგაცო. მოდი აქ. აი მოვედი, აი არა ბიჭო. გაიჟობოთ იმდენს არ ვართ რომ ასე დავიჭვეს ეს საჭმელი რა. კაი, მოდი ეს სახლი გავაშლო და ეს ეპიზოდიც მოვშით რა. მეგობრებო, ანუ წინა ეპიზოდები ძალიან მოგეწონათ სხვა თამაშების და ნუ ამ თამაში გადაღებაც მინდა. კაი თამაშია, ნაღდადან კაი თამაშია. მეც ძალიან მიყვარს ეს თამაში. ანუ ასეთი გადარჩენის თამაში რა. როგორც Minecraft, მაგრამ Minecraft-ი უფრო განსხვავებულია რა. უფრო შორსაა, ანუ ამ თამაშისგან რა. ნუ ეს კრაკედია და ბევრი ლაგები აქვს, როგორც ხედავთ რა. მალე რა ხო მიდის. ო, რა კარგი ხარის დაეცა. რა საკაიფო ნომსა. კაკარას გვინოდა რა. ნახე, ეხა სპეციალურად არ ავიღე მე ის. აი სპეციალურად არ ავიღე რა. The personal things all the time. ახსენებით. კაი. დავასეივოთ. ძირი არ შეგვიძლია? აუ, მოიცი ხა ღამე არ გამე. ხო არ მეღადავებში. ეს კიდე ანთია? კაი, შენ ჩათხრი რაღაც მინდა. აუ, კაი, მე აქ ამას ღატავ. ნუ, მოდი აქ მოშ რა ამ ვიდეოს. მეგობრებო და ლაიქეთ გამოიწერეთ არხი და თუ მოგეწონათ მეგობრებო, ასეთი თამაში, ანუ ეგრეთ წოდებული გადარჩენის თამაში, როგორიც აი ხა ეს თამაშია და ასე თამაშობ, იმედია მოგეწონებათ. მე მაგალითად ეს თამაშები ძალიან მომწონს და ნუ კაი თამაშია რა. ბევრ რაღაც შეიძლება ისწავლო, შეიძლება გამოგადგეს რაღაც რეალობაშიც შეიძლება გამოგადგეს ეს თამაში და ნუ მოკლედ ერთი სიტყვით საბოლოო ჯამში ესეთი თამაშია, რომ რაღაც ისწავლი და შენც ისიამოვნებ რა. თქვენთან იყო ნიკუშა ჯუთიჯი და შევხვდებით მომავალ ვიდეოში.